დღითი დღე ვითარდება სატრანსპორტო მეურნეობა, დღითი დღე ვითარდება, კი, დღითი დღე. ნუ ახალი ავტობუსები დაგვემატა, ჩემზე კარგად იცით თქვენ და ეს ავტობუსები არის ძალიან, აი როგორ ვთქვა რა, გადასარევი ტრანსპორტია. ჩემი აზრით კი არა, ყველას აზრით, რომ ტრანსპორტი გვაქვს მაგარი, კარგი ტრანსპორტი გვაქვს. ნუ თუ არა შევხედოთ, აი როგორი ავტობუსი, როგორ ავტობუსში ვიმყოფებით. ჩვენთან მაგალითად ეხლა 18 მეტრიანი ავტობუსია, ჩვენ გვყავს 76 მოძრავი შემადგენლობა, 18 მეტრიანი ავტობუსი. აი ეს სადაც ვიმყოფებით ეხლა ჩვენ. ესე იგი დღეს მე გავუშვი მაგალითად 82 BMC- ის მარკის ავტობუსი. ეს შაბათის პარკია და ცოტა პარკი, ცოტა ავტობუსები გადიან და მანის ტიპის ავტობუსები, ლურჯი მანები, რომელიც ესე პირობითად რო ვთქვათ, 82 ავტობუსი. მანის ისე 94 გადის ჩვეულებრივი პარკით, ორშაბათს, სამშაბათს, ოთხშაბათს. ბანის ავტობუსები გადის 94, ჩვენი ავტობაზიდან გადის ეგეთმე და 119 გადის BMC- ის მარკის ავტობუსები. კომპიუტერული მართვა არის მთელი ამ ავტობუსების ყველა ავტობუსის მართვა არის კომპიუტერული სისტემაზე გადასული.